დღეს დილას უკრაინამ დრონებით დაარტყა Wildberries-ის ორ გიგანტურ საწყობს. რატომ? Wildberries-ი არის გარკვეული ანალოგია, რუსული ანალოგია ამერიკული Amazon-ის. რუსული საშუალო და მცირე ბიზნესის ყველაზე პოპულარული პლატფორმა, სადაც ფაქტობრივად რუსეთის ყველა მოქალაქე ვაჭრობს და ყიდულობს მისთვის საჭირო საყოფაცხოვრებო ნივთებს. თუმცა ამის პარალელურად ღიად და თავხედურად ამ ონლაინ პლატფორმაზე იყო შესაძლებელი ეგრეთ წოდებული ორმაგი დანიშნულების პროდუქციის ყიდვაც და უფრო მეტიც აი პირდაპირ და მხოლოდ სამხედრო დანიშნულების დეტალების შეძენაც. ეს დარტყმები რუსეთის ეკონომიკას ძალიან მნიშვნელოვნად დაზარალებს, მაგალითად არა პირდაპირადაც, იმიტომ რომ უკვე გაჩნდა ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომ რუსები კიდევ უფრო მეტად ცდილობენ თუნდაც ნაღდი ფულის ბანკებიდან გამოტანას. მაგრამ რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ნელ-ნელა, მაგრამ სისტემურად იცვლება განწყობილებები რუსეთში. და სწორედ ეს არის ამ დარტყმების მთავარი მიზანი, რომ აი ამ შეცვლილმა განწყობილებებმა მოახდინოს რაიმენაირი ზეწოლა პუტინის აგრესიულ პოლიტიკაზე და საბოლოოდ ეს არასამართლიანი ომი დასრულდეს უკრაინისთვის მისაღები პირობებით. სლავა უკრაინი!